კაი გამარჯობა ყველას, ვაგრძელებთ და უბერავთ ჩვენს ბიზნეს გადაცემებს და ვცდილობთ არ დავაკლოთ ტონუსი ეკონომიკას, რომელიც საჭიროა რომ მუდმივად იყოს ფორმაში და ხასიათზეც. სხვანაირად წარმოუდგენელი არსებობდეს განვითარების წინაპირობები. დიახ, სწორედ განვითარებისა, რომელიც ტემპთან ერთად ყველაზე მეტად გვაკლია. განვითარების დამხურჭებას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მათი უდიდესი ნაწილი სრულიად სუბიექტურია და გადაწყვეტილების მიღებთა კომპეტენციაზე გადის, ხოლო ნაწილი ობიექტურიც, რომელიც ჩვენს კონტროლს გარეთ არსებული თემები და დეტალებია, ან საგარეო ფაქტორებიც, რომელზეც ზუსტად ისე ვირხევით, როგორც ნებისმიერი შიგნით, ჩვენს ეკონომიკაში მიღებული მსხვილი გადაწყვეტილების ფონზე ან ნებისმიერი ნაწილობისას. თეამშვიდობის ამაც მოგესალმები და სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენი მწუხრით და ერთგვარი შიშებით მოსალოდნელ სტატისტიკაზე, განსაკუთრებით ტურიზმსა და ღვინის ექსპორტზე, სწორედ ამ მიმართულებაზე იყო დარტყმით მთავარი ეპიცენტრი, რომელიც საკმარისად აისახა ეკონომიკაზე 20 ივნისის შემდეგ. ფაქტია, რომ წინასწარი სტატისტიკური მონაცემები მაინც დამაიმედებელი გადასტურდა. და მიუხედავად ზრდის გარკვეული შენელებისა, ბაზარმა და ეკონომიკამ ორი ყველაზე რისკიანი ინდუსტრიიდან ცალსახად ზრდის მიმდინარე სტატისტიკა და პროგნოზები მოგცა გუშინ, ეს ოფიციალურად და არა რომელიმე კვლევითი ცენტრისგან ან წინასწარი პროგნოზების. აბსოლუტურად ზუსტი ფორმულირებაა, ანა, ვადასტურებ, რომ არის საუბარი საერთო ტრენდზე ზრდისა, თუმცა ზრდის ტემპი რომ არის შემცირებული და შესაბამისად არის გარკვეული კორექციები გაკეთებული მათ შორის ექსპორტის მიმართულებითაც და ტურიზმის მიმართულებითაც ეს ფაქტია და მოდი დავდოთ სრული და ობიექტური სურათი, რახან ამ ბოლო დროს გამეცადინებული ვარ და ბოდიშებით და მადლობებით დაწყებით, რომელიც მე პირადად ვერ გამიგია წერილია თუ სიხარულია, მე დავიწყებ ღვინით. ამ დილაუთენია და ღვინის საინტერესო სტატისტიკით, ვიდრე ამ სტუდიაში შედარებით მოგვიანებით ლევან მეხუძლად შემოგვიერთდება ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბოლო დეტალებს გვეტყვის ღვინის ექსპორტთან და მიმდინარე ტენდენციებთან დაკავშირებით. მაშასე ღვინის ექსპორტი არის გაზრდილი 4%-ით, ხოლო ინდუსტრიიდან საერთო შემოსავლები 6%-იანი ნამატია. ეს არის ის რეალობა, რაც ჩვენ გვაქვს მიმდინარე 7 თვეში. მოდი ჩავხედოთ უფრო კონკრეტულ სტატისტიკას და კონკრეტულად ექსპორტი ქართული ღვინის რომელ სტრატეგიულ ბაზრებზეა გაზრდა. მაგალითად, შეერთებული შტატები ყველაზე მსხვილ ზრდას აჩვენებს 60%-იანს, მას დიდი ბრიტანეთი მოჰყვება 39% ზრდით, ჩინეთში 21%-იანი ზრდა ჰქონდა და პოლონეთში 19%-იანი. ზრდა აღსანიშნავია მაგალითად ისეთ ქვეყნებში, როგორც არის საფრანგეთი, სადაც 153%-ით გაიზარდა ქართული ღვინის გატანა, ლიეტუვაში 41%-ით, მონღოლეთში 35%-ით და ბელარუსში 19%-ით, ისრაელში კი ზრდა შეადგინა 51%. ამ სიას უკლების მიხედვით ჩავყვებით, შემდეგი მოდის გერმანია 12%-ით, ესტონეთი 9%-ით, მოლდოვა რუსეთი 2%-ით, მოლდოვა 4%-ით და ნიდერლანდები 42%-ით. ჩეხეთის შემთხვევაში ზრდა იყო 42%-იანი, შვედეთის შემთხვევაში 1724%-იანი და ბულგარეთის შემთხვევაში 25%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ექსპორტიორი ქვეყნების ათეული კი უცვლელად რუსეთის ლიდერობით არის ამჯერადაც წარმოდგენილი. რუსეთი პირველია, მას უკრაინა მოჰყვება, შემდეგი არის ჩინეთი, პოლონეთი, ყაზახეთი, ბელარუსი, ლატვია, შეერთებული შტატები, ლიეტუვა და ესტონეთი. მოკლედ, 7 თვის მონაცემებით სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 253 კომპანიამ განახორციელა საქართველოდან და მსოფლიოს 18 ქვეყანაში ექსპორტირებული არის 14,5 მილიონი ბოთლი ბრენდი, რაც 46%-ით მეტია თუ 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს ავიღებთ და შევადარებთ. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა 31,5 მილიონი დოლარი შეადგინა, აქ ზრდა, ანუ თანხაში ზრდა უკვე ამჯერად იყო 57%. 24 ქვეყანაში ექსპორტირებული არის ჯამში 306,200 ბოთლი ჭაჭა და ექსპორტის ზრდა იყო 40%-იანი. ჭაჭის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა კი 810,200 დოლარი დააფიქსირა და ზრდა 27%-იანი იყო თანხაში გამოხატული, რა თქმა უნდა. მოდი ახლა გადავხედოთ დაპირებულ მთელ სურათს, ანუ სად არის ნეგატიური მხარეები, ცალსახად პოზიტიური სტატისტიკისა. მიმდინარე წლის ივლისში საქართველოდან რუსეთში ექსპორტირებული ღვინის საერთო მოცულობა არის შემცირებული. კერძოდ, ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით გასულ თვეს რუსეთში ექსპორტზე 3,550,000 ბოთლი ღვინო გავიდა. 3,500,000 ბოთლი, წარმოვიდგინოთ ეს სიტუაცია, მაგრამ უნდა ხედავდეთ სრულ სურათს, რომ წლის ანალოგიურ მაჩვენებელს
ეს ყველაფერი და ეს მოცულობა თითქმის 22%-ით ჩამორჩება. კერძოდ 2018 წლის ივლისში რუსეთში ექსპორტზე შარშან 4,5 მილიონი ბოთლი გავიდა. წლის 7 თვეში კი რუსეთთან ექსპორტის კუთხით ზრდა მაინც ფიქსირდება. კერძოდ იანვარ-ივლისში რუსეთში ექსპორტზე 29 მილიონ ბოთლზე მეტი არის გადაზიდული. რაც 2018 წლის მონაცემს საერთო ჯამში 7 თვეს თუ დავადარებთ, მეგობრებო, აღემატება 2%-ით და ამასთან რუსეთი კვლავ ნომერ პირველი საექსპორტო ბაზარია ქართული ღვინისთვის და შეგახსენებთ, რომ ქართული ღვინის რუსეთში ექსპორტისთვის შესაძლო აკრძალვაზე ინფორმაცია რუსულმა როსპოტრებნაძორმა ეს ვერ ვისწავლე ვერაფრით ეს წარმოუდგენელი დასახელება რაღაცა უნდა შეცვალონ ამათ. გაავრცელა და მაშინ ეს უწყება წერდა, რომ ბოლო წლებში რუსეთში საქართველოსთან შეტანილი ღვინის ხარისხი გაუარესდა. ეს თუნდაც იყოს ბოლო. ცირადი ცვლილება ივლისის რეიტინგში, რომელიც ასე გამოიყურება და ისევ რეიტინგულად უნდა გაჩვენოთ მონაცემები. მოკლედ, ივლისში ყველაზე მეტი ბოთლი ღვინო რუსეთის ბაზარზეა გასული, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემზე არის 21,8%-ით ნაკლები და ამ კლების მიუხედავად მაინც ლიდერობას ინარჩუნებს. გარდა ამისა, გასული წლის ივლისთან შედარებით ღვინის საექსპორტო ათეულში მცირედი კორექტირება მაინც და ათეულში შეერთებულმა შტატებმა და მონღოლეთმა პოზიციები დათმეს. შტატები ამ ჩამონათვალში ახლა უკვე მე-12 ადგილზეა და მონღოლეთი მე-15 ადგილზეა გადანაცვლებული. მათ ადგილას 2019 წლის ივნისში ათეულში მოლდოვეთმა მე-9 ადგილზე და იაპონიამ მე-10 ადგილზე შეავსეს პოზიციები. ივლისში ქართული ღვინის საექსპორტო ბაზრების ათეული ჯამურად ასეთ სურათს გვაძლევს. ლიდერი რუსეთია 3,5 მილიონი ბოთლით, მას ბევრად ჩამორჩება მეორე ადგილზე მყოფი უკრაინა 1,140,816 ბოთლით, შემდეგი ჩინეთია, რომელიც მილიონსაც ვერ აღწევს, პოლონეთი, ყაზახეთი, ლატვია, ბელორუსია, ლიტვა, მოლდავეთი და იაპონია. ათეულს მოკლედ 41,906 ბოთლი ღვინით ასრულებს იაპონიის ბაზარი. ეს რაც ეხება ღვინოს და ეხლა კიდევ ერთი რეიტინგი ამჯერად ტურიზმზე, ის აი ესე გამოიყურება შედარებით განახლებული მონაცემებით, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ შინაგან საქმეთა სამინისტროს მასალებზე დაყრდნობით მოამზადა დაინტერესებული პირებისთვის და სტატისტიკოსებისთვის. ემბარგოს მიუხედავად ივლისში საქართველოში უფრო მეტი უცხოელი ვიზიტორი არის შემოსული ვიდრე 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში. მთლიანობაში გასული თვის განმავლობაში საქართველოს საზღვარი თითქმის 1,100,000-მა ადამიანმა გადმოკვეთა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გუშინ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ასევე ირკვევა, რომ ივლისში ქვეყანაში შემოსული რუსი ვიზიტორების რაოდენობა არის 6,4%-ით შემცირებული. აზერბაიჯანთან დაკავშირებით არის ცალსახად ზრდა, თითქმის კი არა 13%-იანი, აი ხა ნახავთ გრაფიკაზე. რუსეთი, როგორც მოგახსენეთ, ეს არის 159,000 ვიზიტორი და ეს არის 6,4%-იანი კლება. თურქეთი ასევე ზრდა არის თითქმის 10%-იანი. მეზობელი სომხეთიდან 3%-ზე მეტი ტურისტი არის შემოსული. არარეზიდენტები, ანუ საუბარია საქართველოს ქართველები, მაგრამ არარეზიდენტები, ეს არის 40,000-ზე მეტი, 5%-ით მეტი ჩამოვიდნენ. უკრაინა 18%-იანი ზრდა გახლავთ, საუდის არაბეთი 52%-იანი, ისრაელი 15,5%, ირანი 60%-იანი ზრდა, ყაზახეთი ასევე ზრდა არის 28,5%-იანი. 2019 წლის 7 თვეში ვიზიტორების საერთო რაოდენობა თითქმის აღწევს 5 მილიონს, ეს არის 4,961,000, მაგრამ ჯამურად აქ ნამატი გვაქვს 7,8%, რაც ასევე რეკორდული მაჩვენებელია წინა წელთან შედარებით, რადგან საერთო ნამატი 7,8% საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება. თუმცა მაინც უკვე უფრო მნიშვნელოვანია. რეალურად პროცენტულმა მაჩვენებელმა შეიძლება იკლოს ზრდის ნაწილში, მაგრამ რიცხვებით მივიღეთ მაინც უფრო მეტი. და
შენს აპირებდი გიორგი, მე მგონი გეთქვა, რომ მნიშვნელოვანია თანხა, რომელიც ამ ყველაფრიდან მივიღეთ, იმიტომ რომ არც პროცენტი და არც ადამიანების რაოდენობა ჩვენს მთავარ მიზანს არ განსაზღვრავდა. და ეხლა უნდა დავითვალოთ, რამდენი იყო შემოსავალი ქვეყანაში ვიზიტორების მხრიდან. სურათი კი აი ასეთ ფონს გვაძლევს. 4,900,000 ადამიანი და საქართველოში, რომლებმაც 24 საათზე მეტი დრო გაატარეს, იყო 2,700,000 ვიზიტორი, ანუ ის ტურისტები და 2,700,000 ადამიანი 24 საათზე მეტ ხანს გაჩერდა და ეს წინა წელთან შედარებით არის 8%-ით მეტი. საერთაშორისო კლასიფიკაციის მიხედვით ტურისტებად სწორედ ის ვიზიტორები ითვლებიან, ვინც ქვეყანაში ერთ დღეზე მეტი რჩებიან და ქვეყნის მომსახურების სექტორს, რესტორნებს, სასტუმროებს, რა ვიცი, სხვადასხვა მიმართულებით ქვეყანაში სხვადასხვა ინფრასტრუქტურას იყენებენ. ტურიზმის ადმინისტრაციამ შესაბამისად მათმა მონაცემებმა ასეთი სურათი მოგცა, რომ ტურისტებმა ქვეყანაში იანვარ-ივლისში $1,500,000 დახარჯეს და 2018 წელს თუ შევადარებთ ამ დანახარჯებს და არა ადამიანების რაოდენობას, დანახარჯიც არის 7%-ით გაზრდილი. შესაბამისად, ტურისტული ემბარგოს მიუხედავად, ტურიზმის სექტორის შემოსავლები მაინც მზარდ ტენდენციას აფიქსირებს ამ წლის პირველ ნახევარში და მოდით ახლა მოვუსმინოთ ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს პროგნოზებთან და რეალობასთან დაკავშირებით. ივლისში ჩვენი გათვლა მანამ სანამოც ივნისის რეალობა დადგებოდა იყო, რომ ივლისი იქნებოდა რეკორდული მაჩვენებელი ჩვენი ქვეყნისთვის და ორ ციფრა, ასე ვთქვათ, ზრდის ტემპით, მიუხედავად ამისა და იქიდან გამომდინარე, რომ ნათელია, რომ ზრდის ტემპი შენელებულია, პოზიტიური მხარე არის ის, რომ ჩვენ ზრდაში ვართ, ჯამურად როგორც ინდუსტრია, ჩვენი, რა თქმა უნდა, მთავარი გამოწვევა იყო ის, რომ დაგვეძლია ქვეყნის უსაფრთხოების კითხვები და აქედან გამომდინარე განსაკუთრებული სამუშაო პროცესი, რომელიც ჩატარდა ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ზოგადად ყველა სახელმწიფო უწყების და ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ დიპლომატიური კორპუსის, ის იყო უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ ხაზი გაგვესვა, რომ საქართველოში არავითარი უსაფრთხოების კითხვის ნიშნები არ დგას. Მაგათ ამ თემას გაცემის ბოლოს აუცილებლად მიუბრუნდებით, სამწუხაროდ მარიამ ქრუიშვილი ჩვენთან ერთად არ იქნება მიუხედავად არსებული პირობისა, მაგრამ აი ეს იდეა მოიძებნა და მის სტუმართან ერთად გავშლით ამ სტატისტიკას, მის ვთქვათ ყველაზე საინტერესო აქცენტებს და ვისაუბრებთ იმ პოზიტივზე თუ ნეგატივზე, რაც ამ ტურისტული ემბარგოს ფონზე საქართველოში ტურისტულ სექტორს პირველი 7 თვის განმავლობაში თან ახლდა. იდეაში მთავარი რაც შეგვიძლია ჩვენ რეზუმირების სახით გავაკეთოთ, ვიდრე ჩვენი ანალიტიკოსები საბოლოოდ გადაამუშავებენ განახლებულ მონაცემებს, გახლავთ ის, რომ რუსეთის მიერ დაწესებული ავიაემბარგოს ხარჯზე და ამაზე გაცილებით მძიმე, როგორც გითხარით, გახლავთ მათ მიერ გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები. ფაქტია, ეს ორ ძირითად მიმართულებაზე აისახა ყველაზე დრამატულად, რაც მოსაოდნელი იყო, პირდაპირ აისახა ტურიზმზე და ირიბად ღვინის ინდუსტრიაზე. 22%-იანი დანაკლისი, რაც ჩვენ ექსპორტიდან გამომდინარე გვაქვს რუსეთის ფედერაციაში გადაზიდული ღვინის რაოდენობის და მოცულობების მიხედვით, ამას ცალსახად ასევე ემატება რუსი ვიზიტორების კლება, თუმცა აქ არის უმნიშვნელოვანესი თემა ხაზგასასმელი, რომ საერთო ჯამში ზრდის ტენდენცია არის შენარჩუნებული, საქართველოს ეკონომიკა ინარჩუნებს იმ ზრდის ტენდენციებს, რომელიც აი ამ რთული ორთვიანი პერიოდის თავზე ყველანაირი სტატისტიკით არის გამოხატული. აქ ალბათ ლოგიკურად უნდა მომდინარეობდეს კითხვები ლარის კურსთან, სხვა თემებთან დაკავშირებით, რაზეც თავად საქართველოს მთავრობა აპელირებდა, როგორც მიზეზთა და მიზეზთა საფუძველი, თუმცა ამის დროც მოვა, ეხლა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ის ტენდენცია ზრდისა ეკონომიკამ შეინარჩუნოს და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გაგრძელდეს შვიდ რეჟიმში და ასე ვთქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ჩვენ რეალურად შევძლოთ განსაკუთრებით შავიზღვისპირეთში იმ ადამიანებისთვის მხარდაჭერის აღმოჩენა, რომლებსაც აღნიშნული სეზონი უმეტესწილად სწორედ ესეთი ტურისტული ემბარგოს ფონზე ჩაუვარდათ. ამას რა დადებითი და უარყოფითი აქვს, ამაზე საუბარი ეხლა ზედმეტია, რადგან ადამიანებს აქვს ჰქონდათ კონკრეტული მოლოდინები შემოსავლებთან დაკავშირებით წლევანდელ სეზონზე და ფაქტია, რომ ისინი ძალიან მძიმე ვითარებაში აღმოჩნდებიან იმ პოლიტიკური გაუგებრობიდან გამომდინარე, რომელსაც ხელისუფლებამ სრულად გაუცვლელი დასაბამი მისცა ჯერ კიდევ ივნისის შუა რიცხვებში ერთი კონკრეტული ვიზიტის გამო.
აი, კიდევ ერთ პოზიტიურ დინამიკაზე მინდა ახლა გადავიდე. ეს ჯობს აშკარად, ვიდრე ის დაზეპირებული ამის ნარატივი, რომელიც ახლავს თან გავრილობს და ფოცხზე ფეხის დადგმას საქართველოს ხელისუფლების მიერ. პოზიტიური დინამიკა კი ესე გამოიყურება წლის პირველ ნახევარში საქართველოს სატრანსპორტო დერეფნით 18,200,000 ტონა ტვირთი არის გადაზიდული. ეს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 0,2 ტონით აჭარბებს. ეკონომიკის სამინისტრო სტატისტიკას აქვეყნებს, სადაც საზღვაო ნავსადგურებში და საზღვაო ტერმინალებში გაზრდილი გადამამუშავებელი ტვირთების მოცულობას ადასტურებს და მან წლის პირველ 6 თვეში 8,100,000 ტონა შეადგინა, ნაცვლად გასული წლის 7,900,000-ისა. პორტებში ასევე გაზრდილია კონტეინერების მოცულობაც. საანგარიშო პერიოდში პორტებმა 894,000 ტეუზე მეტი კონტეინერი გადაამუშავეს, გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი 215,000 ტეუ, ანუ ერთეული გახდა. ამავე პერიოდში ფოთის პორტმა 4 მილიონი ტონა ტვირთი გადაამუშავა, ზრდა 900,000-ია. სუფსის საზღვაო ტერმინალმა 1,800,000 ტონა, ეს 400,000 ტონით არის მეტი. ბათუმის საზღვაო ნავსადგურში არის ერთადერთი შემცირება, ფლორშტები 0,3 მილიონით და ტონაზეა საუბარი და უცვლელი რჩება გადამუშავებული ტვირთების მოცულობა ყულებში. ეს არის 700,000 ტონა წლის პირველ ნახევარში, 6 თვეში. რაც შეეხება გადამუშავებულ კონტეინერებს, ფოთის პორტმა 6 თვეში 240,000 ტეუ, ანუ ერთეული კონტეინერი მიიღო, ეს ზრდა თითქმის 69,000 ტეუს შეადგენს. აქვე შემიძლია ვთქვა, რომ დანარჩენი მოცულობა ბათუმის პორტზე მოდის 44,000 თითქმის. 2018 წელს კი 2017 წელთან შედარებით საქართველოში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 400,000 ტონით არის შემცირებული და 4,100,000 ტონა შეადგინა. ბოლო 5 წელში საქართველოში ტვირთბრუნვა 5,300,000 ტონით არის შემცირებული. სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა დინამიკაში ესე გამოიყურება წლების მიხედვით 2014-ში 46,400,000, 2015-ში 44 მილიონი, 2016-ში 42,300,000, შემცირება გვაქვს 2017-შიც 41,5 მილიონი ტონა. 2018 წელს კიდევ უფრო დრამატულად იქნებს, დრამატულად რა, 400,000 ტონით. 41,100,000, მოკლედ ესეთ ამბებშია. ძალიან მოგაყარეთ მე ხარ რიცხვები და ციფრები. მე ძალიან ვარ ჩავკარგოთ დილიდან ამდენ რიცხვებში, მიუხედავად მაყურებლის საქმიანი განწყობისა და მაინც რო არ ავრიოთ, მუსიკალური ჩანართი მოამზადა გიორგი დილიდან. პერფორმანსი ტურისტებისათვის, აღმაშენებლის გამზერიდან, ეს სანახაობა თბილისში ჩამოსული სტუმრებისათვის და საშუალებო სეზონზე დედაქალაქში დარჩენილებისათვის ჰოლანდიურმა ქუჩის ორკესტრმა მოაწყო და მოდით ახლა ჩვენს დავტკბეთ ამ სანახაობით. სრული ვერსია არ არის, იმიტომ რომ ბევრად დიდხანს გრძელდებოდა სანახაობა. 10 წუთიანია ხო ვიდეო? ახლობით, მაგრამ არ მგონია რომ ეს ვიდეო სრული ვერსია იყოს. ამისთვის ჯობს რომ ახალ აღმაშენებელზე მიხვიდეთ პერიოდულად იქ ეს საინტერესო ფლეშმობებიც ხდება. თქვენ წარმოიდგინეთ უცხოელების შესრულებით, სწორედ ჰოლანდიური ბენდი იყო თვალშტები, ვინ წარმოადგინა ეს ფლეშმობი. ამათ რა ენაღლებათ ხა? საერთოდ უნდა რომ 10 წუთი გავიდეს გამოვიდეს, ყავადალიოს ტიბოუთენია. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, მაგრამ კიდევ ერთი თათ მუსიკალური შესრულება არ ყოფილა, თორე სანახაობა ნამდვილად შედგა საქართველოში. საზაფაჩულიამ თავისი პირობა Spend Your Summer in Georgia და თავისი მოწოდება მეგობრებზე შეასრულა. დიკნოვიცკის სტუმრობა, რომელიც ჩვენი საამაყო ზაზაფაჩულიას მოწვევით ჩამოვიდა, ოჯახთან ერთად დასასვენებლად ჩამოსული ნოვიცკი ზაზაფაჩულიას აკადემიას სტუმრობდა და ბავშვების კითხვებს უპასუხა. ტორტიც გაიჭრა და დიდი მხიარულება შედგა. მოგეთ
ასეთი ამბები არის ზაფხულის საშუალებო სეზონზე მაინც საქმიანად გრძელდება მათ შორის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რესპონდენტების დღის წესრიგი და ჩვენც ახლა საქმიან ეთერში დამივხვდებით. ამის პროგნოზზე გააქვს რაიმე მუსიკალური ფონი შერჩეული? მუსიკალური არა, მაგრამ პროგნოზი უფრო გრძელი მაქვს, ვიდრე ერთდღიანი იქნება და მე გრძელი შენთვის დამამშვიდებელი თუ არა? თარს მოგვადგა შემოდგა? ჩვენთვის არა. ჩვენთვის არა. ნუ 40 გრადუსი სიცხის მოყვარულისათვის დამამშვიდებელი პროგნოზი